საღამშვიდობის ეთერში მთავარი 6 საათზე ახალამბებს თათია წოწოდავა გაგაცნობთ. ივანიშვილის მთავრობა არასამთავრობოების ბიუჯეტიდან დასაფინანსებლად ემზადება ხელისუფლება აგენტების რეესტრში საკუთარი ნებით დარეგისტრირებული ორგანიზაციებისთვის საგრანტო ფონდის შექმნას აპირებს და მათი დაფინანსებისთვის მზადაა, რაც ოპოზიციისთვის პირდაპირ იმტკიცებულებაა, რომ ოლიგარქს დამოუკიდებელი სექტორის ნაწილის გაკონტროლებისა და მოსყიდვის მცდელობა აქვს. ხელისუფლების ოპონენტები დარწმუნებული არიან, რომ ბიუჯეტიდან დაფინანსებული ორგანიზაციები მთავრობის კორუფციული სქემების შესწავლას ვერ მოახერხებენ. დავით კობიძე განაგრძობს ახლა პირდაპირ ეთერში საუბარს. ის რომ ახლა ხელისუფლება გეგმავს, რომ სწორედ სამთავრობო ბიუჯეტიდან დააფინანსოს არასამთავრობო ორგანიზაციების ნაწილი, ხელისუფლების ოპონენტებისთვის ეს არის ქართული ოცნების მხრიდან სრული აბსურდული ინიციატივა, ვინაიდან ამ შემთხვევაში, ამ ინიციატივაში არსებობს ძალიან ბევრი პასუხგაუცემელი კითხვა, მაგალითად, როგორ მოახერხებენ ეს ორგანიზაციები იმ შემთხვევაში, თუ ისინი სახელმწიფოსგან მიიღებენ დაფინანსებას და გრანტებს, იყვნენ ობიექტურები და მათ შორის იმუშაონ ხელისუფლების ბაჭორის გააშუქონ და შეისწავლონ ის დარღვევები, რომლებიც არსებობს და არის ბევრი მაგალითი თავად ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან. ამიტომ, როგორც ოპოზიციაში აკეთებენ დღეს განცხადებებს, ეს ინიციატივა ქართული ოცნების, რომელიც დღეს პრემიერ-მინისტრმა გაახმოვანა სპეციალურ ბრიფინგზე მთავრობის ადმინისტრაციაში, არის იმ არასამთავრობო ორგანიზაციების მოსყიდვის მცდელობა, რომლებიც უკვე დარეგისტრირდნენ ეგრეთ წოდებული აგენტების რეესტრში და ხელისუფლება ახლა გეგმავს, რომ ჯერ მოისყიდოს ეს არასამთავრობო ორგანიზაციები ამ ნაბიჯით და ამ შეთავაზებით, შემდგომ კი გაზარდოს მათზე გავლენა და საბოლოოდ მათი გავლენის ქვეშ მოაქციოს. ეს არის სრული აბსურდი, ეს არის მოსყიდვა არასამთავრობო ორგანიზაციების. ელენემ უკვე თქვა, მე უფრო ხისტად ვიტყვი, სულ რომ შუაზე გასკდეს ქართული ოცნება, რა შეთავაზებებიც არ უნდა ქონდეს ქართული საზოგადოების მიმართ, მათ შორის მათთვის შეული მოსყიდვის შეთავაზებები, ქართული ოცნება ხელისუფლებას დატოვებს 26 ოქტომბერს და საქართველო განვითარდება სწორი ევროპული და დემოკრატიული მიმართულებით. კობახიძეს ვურჩევდი გაეცნოს ელემენტარულად ეგრეთ წოდებული გონგოს განმარტებას. ეს არის სამთავრობო, არასამთავრობო ორგანიზაცია და ავტოკრატიულ სახელმწიფოებში არსებობენ სწორედ ასეთი ბრჭყალებში არასამთავრობო სამთავრობო ორგანიზაციები. ანუ ეს კიდევ ერთი დასტურია იმის, რომ ივანიშვილისთვის კატეგორიულად მიუღებელი კრიტიკული აზრი, კრიტიკული მედია, თავისუფალი სიტყვა, თავისუფალი და პოლიტიკის გავლენებისგან და წნეხისგან თავისუფალი სამოქალაქო სექტორი. თორსტო 2013-14 წელს მიიღეს იგივე კანონი რუსეთში და იხილეთ რა მოხდა ეგ. ზუსტად იგივე ამბავს აკეთებენ. მათ უნდათ რომ ერთის მხრივ მთელი სამოქალაქო სექტორი აქციონ ეგრეთ წოდებულ გონგოებად, ანუ მთავრობის მიერ ორგანიზებულ არასამთავრობო სექტორად, ეს ერთი ამბავია და მეორე ამბავი არის, რომ ისინი ხედავენ, რომ პროცენტ ნახევარმა, ანუ იმ რიცხვმა, რომელიც დარეგისტრირდა საერთო რიცხვთან მიმართებაში ამ არასამთავრობო ორგანიზაციების მარტივად აჩვენა, რომ ამ მეთოდმა არ გაჭრა და ეხლა ცდილობენ არასამთავრობო ორგანიზაციების მოსყიდვას. მოსყიდვა არის ეს და მეტი არაფერი. ბიძინა ივანიშვილი რომ მიუშვა, კიდევ უფრო მეტ ეგეთ რაღაცებს გააკეთებს, პოლიტიკურ პარტიებსაც დააფინანსებს. ყველას იყიდის მისთვის მთავარი პრინციპი არის, რომ ფული აღმართს ხნავს, როგორც ჩანს, და ესე ცდილობს, რომ რაღაცნაირად თავის პოზიციები გაიმაგროს არასამთავრობო სექტორში. Ну, ეხ წარმოიდგინეთ, როგორი აბსურდია, ხო? არასამთავრობო სექტორზე გამოდის ხელისუფლება და ამბობს, რომ მთავრობა დააფინანსებს. ანუ არასამთავრობო სექტორს დააფინანსებს მთავრობა, ну, აქცევს ჩვეულებრივ ეგრეთ წოდებულ გონგოებად, ხო? ანუ მთავრობის მიერ კონტროლირებად არასამთავრობო ორგანიზაციებად. ძალიან ბევრმა არასამთავრობო ორგანიზაციამ და სამოქალაქო სექტორის ნაწილმა უარი განაცხადა მათთვის ღირსების შემლახავ ეგრეთ წოდებულ აგენტების რეესტრში დარეგისტრირებაზე და ამ ორგანიზაციებისთვის ხელისუფლების დღევანდელი ინიციატივა კიდევ ერთი დასტურია იმისა, რომ ხელისუფლებამ ვერ მოახერხა მათი ამ რეესტრში იძულების წესით დარეგისტრირება და მათი ბოიკოტის რეჟიმიდან გამოყვანა. ამიტომ ახლა ამ ორგანიზაციების წარმომადგენლებს აქვთ იმედი, რომ ის ორგანიზაციები, რომლებიც სხვადასხვა მიზეზით დარეგისტრირდნენ ამ აგენტების რეესტრში, არ დაეთანხმებიან და არ მიიღებენ ხელისუფლების ამ ინიციატივას, ვინაიდან წინააღმდეგ შემთხვევაში მათ დამოუკიდებლობას საფრთხეს ამუდამოდ შეექმნება. ხელისუფლებამ ამ დრომდე ვერ მიაღწია მის საწადელს, რომ დაემყარებინა კონტროლი მისგან დამოუკიდებელ სამოქალაქო ორგანიზაციებზე და მედია ორგანიზაციებზე.
და ახლა უკვე ცდილობენ რომ ძალადობის მუქარის ძის პარალელურად აი ამ მიზანს მიაღწიონ რბილი მეთოდებით, მოსყიდვით, ფინანსური წახალისების დაპირებით და ასე შემდეგ. თუმცა დარწმუნებული ვარ რომ ქართული სამოქალაქო სექტორი და მედია საშუალებები ამ შემთხვევაშიც გამოიჩენენ პრინციპულობას და ესეც არ იქნება მათთვის რაიმე ღირებულებებზე ღალატის საწინდაერთო. მთავრობის მხრიდან ფულის მიცემა ორგანიზაციების რათა მათ გააკონტროლონ მთავრობის ვეკორუფცია არის სრული აბსურდი და ასე არ ხდება. ამიტომ სხვანაირად ეს ვერ შეფასდება გარდა იმისა, რომ ეს არის სექტორის მოსყიდვის და მე ვიტყოდი მიტაცების მცდელობა. რადგან ქართული ოცნება და კონკრეტულად ბიძნა ივანიშვილი ბოლო წლებში მათი ერთ-ერთი მთავარი ტაქტიკა არის სწორედ მოსყიდვა, ხო? ისინი ფიქრობენ, რომ ფულით არის შესაძლებელი ამომრჩევლის ორგანიზაციების კონკრეტული ადამიანების მოსყიდვა და ეს მათი გამოცდილი მეთოდია. ამ შემთხვევაში არც ის არ გამოუვათ, რა თქმა უნდა, და არასამთავრობო სექტორი გააგრძელებს სრული კანონის როგორც ბოიკოტს, ისევე თავისი ფუნქციის შესრულებას. ამ ინიციატივას პრემიერ-მინისტრი იმით ხსნის, რომ ბევრმა საერთაშორისო პარტნიორმა და დონორმა უარი უთხრა არასამთავრობო ორგანიზაციებს დაფინანსების გაგრძელებაზე და პროექტების გაგრძელებაზე და ამას პრემიერი შანტაჟად აღიქვამს, თუმცა სინამდვილეში დონორებმა დაფინანსება შეაჩერეს მხოლოდ ერთი მიზეზით, რადგან ხელისუფლებამ მიუხედავად არაერთი საერთაშორისო გაფრთხილებისა და ზეწოლისა მაინც მიიღო რუსული კანონი. მადლობა, დავით კობიძე საუბრობდა მთავარის ეთერში. სამოქალაქო საზოგადოება გადამწყვეტი არჩევნების უპრეცედენტო დაკვირვებისთვის ემზადება. უკვე არსებობს გეგმა, როგორ აპირებს 30-მდე არასამთავრობო ორგანიზაცია თითოეული მოქალაქის ხმის დაცვას. კამპანიას ჩემი ხმა უკვე 700-მდე მოქალაქე შეუერთდა. მათ წინა საარჩევნოდ გადაამზადებენ და საქართველოს მასშტაბით თითქმის ყველა უბანზე პროცესს დააკვირდებიან. 26 ოქტომბრის არჩევნებს ჩვენ ვაკვირდებით კოალიციური მისიით. 29 ორგანიზაცია არის ამ კოალიციაში გაერთიანებული და ჩვენი მიზანი არის დავფაროთ სრულიად საქართველოს ყველა უბანი. ძალიან მნიშვნელოვანია ამ პროცესში იყოს ბევრი მოქალაქე ჩართული, რათა დავიცვათ რეალურად ადამიანების ხმები და ვიცით, რომ წელს განსაკუთრებული მნიშვნელობა ექნება ამ არჩევნებს, რადგან ვიცით, რომ ერთ-ერთი წინაპირობა იმისთვის, რომ ჩვენ ევროინტეგრაციის გზაზე გავაგრძელოთ სვლა, არის თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების ჩატარება. და დამკვირვებლებს ამ პროცესში ექნებათ გადამწყვეტი როლი ფაქტობრივად, რომ დააკვირდნენ ნამდვილად და იყოს თითოეული მოქალაქის ხმა დაცული. ეს იქნება ყველაზე სახალხო, ყველაზე სამოქალაქო და საყოველთაო სადამკვირვებლო მისია, სადაც თითოეულ მოქალაქეს ექნება განცდა, რომ თვითონ არის აი ამ ასე ვთქვათ მონიტორინგის მთავარი ფიგურა და ეს არის სამოქალაქო დაკვირვება. გეგმა არის, რომ ვიყოთ ყველა საარჩევნო უბანზე, თუკი ყველა საარჩევნო უბანზე იქნება თუნდაც ერთი კვალიფიციური დამკვირვებელი, მაინც ეს ძალიან დიდ წილად ამცირებს გაყალბების რისკებს და ასევე დარღვევების შემთხვევაში მის გამოვლენას და რეაგირებას ხდის შესაძლებელს. ამ არჩევნებზე ჩვენი გამარჯვება დამოკიდებული იქნება მოქალაქეების აქტიურობაზე და ეს აქტივობა რამდენიმე ფაზად იყოფა. ეს არის ხმის მიცემა, უშუალოდ დაკვირვება ხმის მიცემის პროცესზე და ხმების დაცვა. ამ სამივე კომპონენტს თანაბარი მნიშვნელობა აქვს. ოპოზიცია გამარჯვებულია ყველა მონაცემით, როგორც სოციალური კლებებით, ასევე ხალხის განწყობებით. საკითხი დგას ასე, როგორ შევძლებთ მოპოვებული გამარჯვების გაფორმებას. აი ამ გამარჯვების გაფორმებისთვის არის სწორედ ამ სამივე კომპონენტის თანხვედრა საჭირო. და ცოტა ხნის წინ ცნობილი გახდა, რომ კულტურის სამინისტრომ ლაშა ბაქრაძე მუზეუმის დირექტორის პოსტიდან გაათავისუფლა. უწყება გადაწყვეტილების მიზეზად ბაქრაძის 3 სექტემბერს გაკეთებულ განცხადებას ასახელებს, რაც სამინისტროს შეფასებით ლიტერატურის მუზეუმის ავტორიტეტს ლახავს. მიუხედავად იმისა, რომ თავად ბაქრაძე მისი სიტყვების გამო ბოდიში მოიხადა, თია წულუკიანის უწყებამ რადიკალური გადაწყვეტილება მაინც მიიღო და ის მუზეუმს ვეღარ უხელმძღვანელებს. ნატალი ჯახუტაშვილი გაეცნო კულტურის სამინისტროს განცხადებას და ახლა შემოგვერთდება პირდაპირ ეთერში. ნატალი, რამდენად დამაჯერებელია თია წულუკიანის გუნდის არგუმენტები და თუ გამოეხმაურა თავად მწერალი და პოლიტიკოსი მინისტრის გადაწყვეტილებას?
Kultury Saministrom sul randenimet utistin gaurtsela ganzkhadeba saidanat vigebt rom Lasha Bakhradze gatavisuplebulia daqavebuli tanamdebobidan amis mizezi ki natsionaluri mozdraobis akhali sakhis mier 3 septembers gaketebuli ganzkhadeba gaxda rogorc teatsulukianis uqeba ts am faktan daqavshirebit saministrom daiqo moqleva da daadgina rom Lasha Bakhradzem chaidina disiplinuri gadatsdoma rom misi mkhridan adgili khonda zneobriu etikuri normebis dar ხვევას და არაეთიკურ საქციელს, თუმცა ამ გადაწყვეტილებით კიდევ ერთხელ მოხდა, შეიძლება ასე ითქვას, ქართული ოცნების ლუსტრირება. ფაქტია, რომ დღეს საქართველოს ხელისუფლებას აქვს ორმაგი სტანდარტები, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ არაერთი შემთხვევა გვახსოვს, როდესაც ქართული ოცნების წარმომადგენლები საჯაროდ აყენებენ სიტყვიერ შეურაცხყოფას ქალებს. მაგალითად, ასეთი შემთხვევა პარლამენტში დაფიქსირდა არაერთხელ, რომ გავიხსენოთ, მაგალითად, ერთ-ერთი დეპუტატი მართველი პარტიიდან ლევან გალობლიშვილი რამდენიმე თვის წინ სიტყვერ შეურაცხყოფას სხდომათა დარბაზიდან აყენებდა ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთ ქალ დეპუტატ. შეგვიძლია ასევე გავიხსენოთ ირაკლი ბერაიას ინციდენტით თავდაცვის კომიტეტის ყოფილი თავმჯდომარის შემთხვევა, როდესაც ის ასევე საჯაროდ, მაშინ როდესაც მიკროფონში საუბრობდა საკანონმდებლო ორგანოს სხდომათა დარბაზში, აგინებდა ქალ დეპუტატს პირდაპირ მას სიტყვიერ შეურაცხყოფას აყენებდა. ბექაუდიშარიას შემთხვევა შეგვიძლია გავიხსენოთ და ამის დამადასტურებელი ფაქტიც და მტკიცებულებაც არსებობს, როგორ მოიხსენიებს შეურაცხმყოფელად ბექაუდიშარია ერთ-ერთ ქალ ოპოზიციონერ დეპუტატს. თუმცა მსგავსი ინციდენტების შემდეგ, რატომღაც პარლამენტის თავმჯდომარე ქართული ოცნება რეაგირებას არასდროს არ ახდენს ხოლმე, თუმცა ამ შემთხვევაში ლაშა ბაქრაძის განცხადების გამო თეატრულკიანმა ის სამსახურიდან გაუშვა და სხვათა შორის აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ იუსტიციის მინისტრს თეატრულკიანს არასდროს დაუგმია ეს შემთხვევები, როდესაც მისი თანაგუნდელები ასეთ შეურაცხყოფას აყენებდნენ ქალ დეპუტატებს. ჩვენ ვიცით, რომ მართულ პარტიას არაერთი მაგინებელი დეპუტატი ყავს მართველი პარტიიდან და არც ერთი განცხადება არ გვახსოვს თეატრულკიანის, სადაც ის დაგმობდა მაგალითად ამ ინციდენტებს. თუმცა ამ შემთხვევაში მან მიიღო ასეთი გადაწყვეტილება და ამ გადაწყვეტილებას გამოეხმაურა ასევე თავად ლაშა ბაქრაძეც. ფაქტებისა და გარემოებების შესწავლითა და ინფორმაციის ანალიზით დასტურდება, რომ ლაშა ბაქრაძემ ჩაედინა დისციპლინური გადაცდომა, რაც გულისხმობს ზნეობრივ ეთიკური ნორმების ქცევის, ზოგადი წესების უგულებელყოფას ან დარღვევას, არაეთიკურ საქციელს ან სხვა ქმედებას, რომელსაც შედეგად მოჰყვა დაწესებულების დისკრედიტაცია, მიუხედავად იმისა, სამსახურშია იგი ჩადენილი თუ მის გარეთ. დასკვნის საფუძველზე ქართული ლიტერატურის სახელმწიფო მუზეუმის დირექტორი ლაშა ბაქრაძე დაკავებული თანამდებობიდან გათავისუფლდა. დასკვნის თანახმად, ცალსახაა, რომ ლაშა ბაქრაძის 3 სექტემბრის განცხადება ზიანს აყენებს მისი როგორც ქართული ლიტერატურის მუზეუმის დირექტორის რეპუტაციას და ლახავს იმ მუზეუმის ავტორიტეტს, რომელიც გიორგი ლეონიძის სახელს ატარებს და მისიად ქართული კულტურის ინტერესების დაცვა აქვს განსაზღვრული. სამსახურიდან გაგდება სასაყურელი, მე უფრო დიდი ხანია მოველი. შეიძლება ითქვას, უკვე რამდენიმე წელიც არის, რადგანაც ყოველთვის აქტიურად ვიღებდი სხვადასხვა პროტესტში მონაწილეობას და მით უმეტეს რაც, ასე ვთქვათ, პოლიტიკაში წამოვედი, მას შემდეგ ეს შემთთვის ხაზზე ცხადი იყო, რომ დიდი ხანი ჩემი ყოფნა ლიტერატურის მუზეუმის დირექტორის თანამდებობაზე არ გაგრძელდებოდა. ჩემთვის ლიტერატურის მუზეუმი არის ძალიან ძვირფასი და ძალიან მიყვარს ჩემს თანამშრომლებთან თანამშრომლობა და მუშაობა და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს წლები, რომელიც გავატარე ლიტერატურის მუზეუმში. ცხადია, რომ გამათავისუფლებდნენ, ამიტომ ამაზე არ მინდა ყურადღება გამოვახვილო. ერთ სიტყვოდი უბრალოდ, რომ ძალიან სასიამოვნო და კარგი იქნებოდა. სულ ცოტა ის, რომ ეს ინფორმაცია არა მედიიდან გამეგო, არა თქვათ კულტურის სამინისტროს საიტზე დადებული, არამედ კულტურის სამინისტროდან ვინმე შემხმიანებოდა, მაგრამ ამას მე ვფიქრობ ეხლა უკვე მნიშვნელობა არ აქვს.
სამ სექტემბერს გაკეთებული განცხადების შემდეგ ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთმა ახალმა სახემ ლაშა ბაქრაძემ საჯარო ბოდიშიც მოიხადა, თუმცა ბოდიში თეატრ ლუკიანის უწყებისთვის როგორც ჩანს საკმარისი არ აღმოჩნდა. კულტურის სამინისტრომ დღეს მიიღო მისი თანამდებობიდან გათავისუფლების შესახებ გადაწყვეტილება. მადლობა, ნატალი ჯახუტაშვილი საუბრობდა პირდაპირ ეთერში. Არც ერთი ფორმით არ ვითანამშრომლებთ ივანიშვილისა და ოცნების ავტორიტარულ რეჟიმთან. კოალიცია ცვლილებისთვის ლიდერებმა დღეს ხელი მოაწერეს მემორანდუმს, რომ მომავალ პარლამენტში მათი ოპოზიციური გაერთიანების სიით გასული არც ერთი დეპუტატი ოცნების გუნდთან მოლაპარაკებას არ განიხილავს. კოალიციის ლიდერები დარწმუნებული არიან, რომ მე-11 მოწვევის საკანონმდებლო ორგანოში ივანიშვილის პარტია შეეცდება ეგრეთ წოდებული მოწყვლადი დეპუტატების გადაბირებას და სწორედ ამიტომ მათი თქმით მნიშვნელოვანია, რომ პრინციპული პოზიცია მომავალ ნაბიჯებთან დაკავშირებით სხვა პროდასავლურმა პოლიტიკურმა ძალებმა არჩევნებამდე დააფიქსირონ. ერთადერთი, რისი იმედი შეიძლება ქონდეს ქართულ ოცნებას, ეს არის ის, რომ არ მივიდეს ხალხი არჩევნებზე და ამაზე მიიღებენ ტკიცე პასუხს ქართული საზოგადოებისგან, ჩვენი მოქალაქეებისგან, ხოლო მეორე, რაც მათ შეიძლება ქონდეთ თავში, ეს არის მოსყიდვა, გარიგება იმ ადამიანების, რომლებიც იქნებიან არჩეულები. შესაბამისად, კოალიცია ცვლილებისთვის გამოდის ინიციატივით, რომ ყველა არჩეული პარლამენტის წევრი საჯაროდ და მკაფიოდ დააფიქსირებს პირობას, რომ არ ითანამშრომლებს ბიძინა ივანიშვილთან და ქართულ ოცნებასთან მთავრობის ფორმირებაში. მომავალი მთავრობა იქნება ქართველი ხალხის ნების პროდასავლური ოპოზიციის კოალიციური მთავრობა. ნებისმიერი ადამიანი, რომელსაც ჩვენ ჩავთვლით, ჩვენ გულისხმობ მთელ კოალიციას და არა მარტო ლიდერებს, რომ უნდა იყოს პარლამენტის წევრი, მხოლოდ მას შემდეგ მოხდება საპარლამენტო სიაში, რაც მოაწერს ხელს ამ განაცხადს. ჩვენ ვუფრთხილდებით ქართველი ხალხის არჩევანს, ჩვენ ვართ პასუხისგებლიანი ოპოზიციური ძალა, ამ წუთში ოპოზიციური ძალა და მომავალში უკვე მთავრობის დაკომპლექტებაში და ქართველი ხალხის ინტერესების კატაში, ეს არის ზუსტად ჩვენი ინტერესი პირველ რიგში და არა თანამდებობები, ვიქნებით ერთგული ოპოზიციური, დღეის მდგომარეობით ოპოზიციური ამომრჩევლის ნების გატარებაში. ვისი მხარდამჭერიც არ უნდა იყოს დღეისთვის ეს ამომრჩეველი. ხო, ეს არის ერთ-ერთი მთავარი კითხვა, რომელსაც ვაწყლებით ჩვენ, როდესაც მოსახლეობასთან გვაშეხვადრები, განსაკუთრებით მოვიარეთ ნახევრად საქართველო უკვე. ერთ-ერთი მთავარი კითხვა, რომელიც მოქალაქეებს აქვთ, არის დაკავშირებული სწორედ ამასთან. ხომ არ არსებობს იმის შანსი, რომ რომელიმე პოლიტიკურმა ჯგუფმა უკვე პარლამენტში მოხვდეს შემდეგ მაშინვე გავიმარჯვებს და რეჟიმი დამარცხება, რაღაცნაირად ითანამშრომლოს ივანიშვილთან. ამიტომ ეს გონია, რომ მნიშვნელოვანია ესეთი განაცხადი გააკეთოს ყველამ წინასწარ. ჩვენ ვფიქრობთ, რომ როდესაც ქვეყნის დემოკრატიულ განვითარებაზეა, ევროპულ განვითარებაზეა საუბარი, როდესაც ბედნიერი სახელმწიფო დაშენებაზეა საუბარი, ეს ყველაფერი არ არის თავსებადი ქართულ ოცნებასთან და ქართულ ოცნებასთან ერთად მთავრობაში ყოფნა ბუნებრივია ამ ყველაფერს გამორიცხავს და შესაბამისად მინიმუმ 2/3 ქართველი საქართველოს მოქალაქის არჩევანის ნების წინააღმდეგ წასვლის ტოლფასი იქნება. ამიტომ სიტყვას თავი არ სტივა და ჩვენ დღევანდელი დოკუმენტით ვადასტურებთ ჩვენს ნებას. და კოალიცია ცვლილებისთვის ინიციატივას ოპოზიციაში განსხვავებული გამოხმაურებები მოჰყვა. პარტია გახარია საქართველოსთვის განმარტებით, მათ სიტყვით უკვე დაამტკიცეს, რომ ივანიშვილთან თანამშრომლობას არ აპირებენ. კოალიცია ძლიერ საქართველოში კი ფიქრობენ, რომ ეს ინიციატივა შესაძლოა კიდევ უფრო ხისტიც იყოს. რაც შეეხება ერთიანობა ნაციონალურ მოძრაობას, პოლიტიკურ გაერთიანებაში განმარტავენ, რომ მსგავსი კითხვების სამიზნე თავად არ არიან. ნებისმიერი წინასაარჩევნო განაცხადი იმასთან დაკავშირებით, რომ არც ერთი პარტია არ შეუქმნის ივანიშვილს მთავრობას, მისაღებია, თუმცა მე ვფიქრობ, რომ თუ ამგვარი კითხვები არსებობს, სავარაუდოდ ამ კითხვების სამიზნე სხვა პარტიები არიან, თუმცა ვერ გეტყვით მე ამ ინიციატივას კონკრეტულად არ ვიცნობ და მას შემდეგ რაც დეტალები მეცოდინება, ალბათ ეს არის შემეძლება ამაზე საუბარი. ეს თავისთავად არის გასაგები, რომ არავინ არ აპირებს, რომ ბიძინა ივანიშვილს კოალიცია შეუქმნას. რაც შეეხება რაიმე პირობების დადებას, მე უფრო შორსაც წავიდოდი, თუ პირობის დადებაზე არის საუბარი და მიმეჩნია, რომ საერთოდ ოპოზიციის ყველა წევრმა, ვინც იქნება საპარლამენტო
გამსვლელ სიებში უნდა აიღოს ვალდებულება, რომ არჩევნების გაყალბების შემთხვევაში, თუ ბიძინა ივანიშვილი მიიტაცებს არჩევნებს, უარს იტყვის საპარლამენტო მანდატზე, რომელიც გაყალბებული არჩევნების შედეგი იქნება. როგორ ჩანს, კოალიციას სულევისთვის შეიძლება არ აღმოუჩენია, რომ ჩვენ დაახლოებით 4 წლის წინ დავტოვეთ ქართული ოცნება და მათთან თანამშრომლობა რო გდომოდა, ვითანამშრომლებდით სახელისუფლებო ოპოზიციების მხრიდანაც. რა თქმა უნდა, ჩვენ ვიყავით პირველი პარტია, რომელმაც ჩვენი წითელი ხაზები მკაფიოდ გავავლეთ. მე შევახსენებ საზოგადოებას, რომ ჩვენ თქვით, რომ ჩვენ არავითარ შემთხვევაში არც ერთ ფორმატში არ ვითანამშრომლებთ, არც ქართულ ოცნებასთან და არც ნაციონალურ მოძრაობასთან. რუსული კანონი და ხელისუფლების მიერ დაანონსებული რეპრესიები იქნება განხილვის მთავარი თემა სენატში, სადაც საქართველოს შესახებ საგანგებო მოსმენა დაინიშნა. ჩვენ ქვეყანაში არსებულ პოლიტიკურ კრიზისზე ხუთშაბათ საგარეო კომიტეტის ხდომაზე იმსჯელებენ. განხილვა თბილისის დროით საღამოს 7:30-ზე დაიწყება და საქართველოდან დისკუსიას ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობას აღმასრულებელი დირექტორი დაესწრება. კონგრესის ქვედა პალატა კი მეგობარი აქტის მისაღებად ემზადება, რაც მართველი პარტიის აღიზიანების საბაბი გახდა. სამწუხარო ფაქტია და პროცესი მიმდინარეობს ისეთი, რომელიც რასაკვირველი არ არის მისასალმებელი. ჩვენ უამრავი შემთხვევა ვიცით მსოფლიო ისტორიისა, თუნდაც ახალი ისტორიისა, როდესაც ეს დაძაბულობა შემდეგ გადადის უკეთეს ფორმაში თანამშრომლობისა და შემდეგ ეს თანამშრომლობა ისევ უბრუნდება საწყის სტრატეგიული პარტნიორობის გარკვეულ ჩარჩოს და კალაპოტს. Ну, მეგობრის აქტთან დაკავშირებით დიდი ეჭვი შეიძლება გამოითქვას საერთოდ ჰელსინკის კომისიის საქმიანობის მიმართ, მას შემდეგ, რაც თქვენს, რომ საქართველოს მართველი გუნდი თურმე მიიღებს კონცენტრებისაგან აი ამ თაღლითური გზით მიღებულ თანხას. არა, არა, მოლოდინი სანქციების არ აქვს გარკვეულ წილად, ეს განცხადებები არის გამპირობებული გარკვეული პოლიტიკური კონექტორით, რომელიც დაკავშირებულია საერთაშორისო დონეზე მიმდინარე პროცესებთან. ცხადია, რაც მოხდება სენატის განხილვაზე, შესაბამისი გადაწყვეტილებები იქნება მიღებული, მე ამაში დარწმუნებული ვარ, მაგრამ კლავ გავიმეორებ, მთავარი გადაწყვეტილება არის ჩვენზე და ეს გადაწყვეტილება უნდა მივიღოთ 26 ოქტომბერს. გავაფერადოთ ნებისმიერი 41-ის გარდა. თელი საერთაშორისო საზოგადოება იქნება ეს გერმანია, ევროკავშირი, ცალკეული ქვეყნები, ამერიკა, სენატი, კონგრესი თუ აღმასრულებელი ხელისუფლება, ყველა ამბობს ერთხმად, რომ ქართველი ხალხის გვერდზე დგას თელი საერთაშორისო თანამეგობრობა. მათ კონკრეტულად თქვეს, რომ ღია ევროპის კარი და არჩევნების შემდეგ ჩვენ სწრაფად მეორე დღესვე დავიწყებთ ამ მიმართულებით სიარულს. თელი მსოფლიო მიუხედავად ყველაფრისა მსჯელობენ, გეგმავენ, კონკრეტულ შეთავაზებებს უკეთებენ ქართულ ხალხს. ის რომ ქართული ოცნების ხელში შეუძლებელი ამგზის გავლა, ეს არის უკვე ნათელი. ქართული ოცნება ერთადერთი, რასაც უკეთებს საკუთარ თავს, ეს არის ისჯის მათ შორის ყველაზე ძლიერი ქვეყნებისგან ისჯის ამ მოქმედებებისთვის, იმიტომ რომ მიდის ქართული ხალხის ნების წინააღმდეგ. ამიტომ ჩვენ დიდი პერსპექტივები გვაქვს. ეს გამოჩნდება დღეს სენატში მოსმენაზეც, ყველა ჩვენი პარტნიორები დიდი პერსპექტივები გვაქვს 27 ოქტომბრიდან. მეგობარი აქტის ავტორი არის ჯო უილსონი, რესპუბლიკელი კონგრესმენი, ტრამპის მხარდამჭერი, რაც კიდევ ერთხელ ხაზს უსვა იმას, რომ ივანიშვილის პროპაგანდა თითქოს დონალდ ტრამპის გაპრეზიდენტების პირობებში აღდგება საქართველოს ამერიკის ურთიერთობა, არის ტყუილი, არის კანარის სიცრუე და საქართველოს ამერიკის ურთიერთობის აღდგენის ერთადერთი შანსი არის 26 ოქტომბერს პრო ევროპული, პრო დასავლური არჩევანის გაკეთება. კონგრესში მიმდინარე განხილვა წინასაარჩევნოდ, ეს არის სიგნალი და გაფრთხილება ქართული ოცნებისათვის, რომ ნუ ჩაიდენენ კიდე უფრო მეტ სიბრკვეს, თორემ ძალიან ძვირად დაუშვება ეს მას. რა თქმა უნდა, პერსონალური სანქციები. ხელისუფლების შეცვლა არ იძლევა იმის გარანტიას იმ ღალატის შემდეგ, რაც ქართულმა ოცნებამ ჩაიდინა, რომ ისინი აცდებიან სანქციებს, მათ შორის ბიძინა ივანიშვილი და მისი გარემოცვა. პორტუგალიის ციხიდან გაქცეული ერთ-ერთი პატიმარი საქართველოს მოქალაქე 40 წლის შერგილ ფარჯიანია, რომელიც 5 წლიან სასჯელს იხდიდა. ციხე, საიდანაც ქართველი, პორტუგალიელი, არგენტინელი და ბრიტანელი პატიმრები გაიქცნენ, მაღალი უსაფრთხოების მქონეა და მას სხვა დაწესებულებთან შედარებით მაღალი კედლები აქვს. თუ არის ცნობილი, როგორ მოახერხეს პატიმრებმა სასჯელ აღსრულების დაწესებულების დატოვება, ირაკლი ბახტაძე შემოგვიერთდება ახლა ამ თემით პირდაპირ ეთერში.
მკაცრი რეჟიმის საპატიმრო მსჯავრდებულებმა, როგორც ადგილობრივი მედია იუწყება, დილის 9 საათზე მაშინ დატოვეს, როდესაც მათ ჰქონდათ შესაძლებლობა, რომ ეზოში ყოფილიყვნენ. როგორც ადგილობრივი მედია ირწმუნება, დილის 9 საათზე ხუთმა მსჯავრდებულმა თოკით მოახერხა 6-მეტრიანი კედლიდან გადასვლა, სადაც სამი ადამიანი ელოდებოდა მას და რომლებმაც ავტომობილით დატოვეს საპატიმრო დაწესებულების მიმდებარე ტერიტორია. ჯერჯერობით უცნობია, თუ სად იმყოფებია მსჯავრდებულები, რომლებიც, როგორც ირკვევა, განსაკუთრებული ძიმე დანაშაულისთვის იხდიდნენ სასჯელს ამ კონკრეტულ სასჯელახსულების დაწესებულებაში. მთელი ქვეყნის მასშტაბით მიმდინარეობს ახლა გაქცეული პატიმრების ძებნა, თუმცა ჯერჯერობით სამართალდამცველები ვერცერთის კვალზე ვერ გადიან. მიმდებარე ტერიტორიაზე სათვალთვალო კამერები არ არის დამონტაჟებული და არ არის საგუშაგო. ეს არის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, რითაც მოახერხეს მსჯავრდებულებმა პენიტენციური დაწესებულების დატოვება. ადგილობრივი მედია ირწმუნება იმასაც, რომ ერთ-ერთი პირი, ვინც ამ გაქცეულებისგან არის საქართველოს მოქალაქე შერგილ ფარჯიანი, რომელიც რამდენიმე წლის განმავლობაში იხდიდა ამ კონკრეტულ საჯავახსულების დაწესებულებაში მსჯავს. როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები იუწყებიან, ეს ადამიანები არიან განსაკუთრებული სისასტიკი ცნობილი პირები და შესაბამისად იქ მყოფ ადამიანებს მოუწოდებენ, რომ იმ შემთხვევაში, თუ რომელიმე მათგან შენიშნავენ მიმდებარე ტერიტორიაზე, ასეთ შემთხვევაში აუცილებლად აცნობონ შინაგან საქმეთა სამინისტროს ან ნებისმიერ უწყებას, რომელიც მოახდენს დროულ რეაგირებას მათი დაკავებისთვის. გადაძრომა შეძლეს, რადგან იმ კონკრეტულ ადგილას არ არის საგუშაგო ბლოკი. გასაქცევად ხელნაკეთი თოკი და კიბე გამოიყერეს, რაშიც თანამზრახველები დაეხმარნენ, რომლებიც მსჯავრდებულებს გარეთ ელოდებოდნენ. გაქცეული მსჯავრდებულები ყველაფერს გააკეთებენ, რომ თავისუფლებაზე იყვნენ. პატიმრები ადამიანის მკვლელობაზეც მზად არიან. საპატიმრო დაწესებულება ლისაბონიდან 70 კილომეტრში მდებარეობს. ეს არის ბუნებრივია დაუსახლებელი პუნქტი, სადაც არ არის მიმდებარე ტერიტორიაზე სათვალთვალო კამერები, რომლის მეშვეობითაც სამართალდამცველები მარტივად შეძლებდნენ გაქცეული პატიმრების პოვნას. თუმცა შინაგან საქმეთა სამინისტროში ამბობენ, რომ მიმდინარეობს ახლა სამძებრო სამუშაოები და იმედოვნებენ იმეც, რომ განსაკუთრებული სისასტიკის ჩადენილი დანაშაულისთვის გაქცეული პირების დაკავება, რაც შეიძლება მალე მოხდება. მადლობა, ირაკლი ბახტაძე საუბრობდა მთავარ ეთერში. სამეგრელოში შემზარავი შემთხვევა მოხდა. დაკავებულია კაცი, რომელიც შვილიშვილ სექსუალურად ავიწროვებდა. არსებული ინფორმაციით 76 წლის ბრალდებული 9 წლის გოგონაზე რამდენიმე თვის განმავლობაში სისტემატიურად ძალადობდა. როგორც ირკვევა, ბაბუა იმით სარგებლობდა, რომ ბავშვის მშობლები დღის განმავლობაში მუშაობდნენ და არასრულწლოვანი მასთან მარტო რჩებოდა. გამოძიება ოჯახის წევრის მიმართ გარყვნილი ქმედებისა და მუქარის მუხრითაა დაწყებული. 9 წლის მოზარდს კი შესაბამისი ექსპერტიზა უტარდება და მასთან ფსიქოლოგი მუშაობენ. საშინელება მოხდა 76 წლის ბაბუა მიძალა და 9 წლის მოზარდ გოგონაზე. ეს ფაქტი ბავშვმა აღნიშნული ფაქტის შესახებ მოუყვა დედას, რის შედეგადაც დედამ გადაწყვიტა, რომ გადაემოწმებინა ეს ყველაფერი და სამწუხაროდ ეს ფაქტი დადასტურდა. როგორც ვიცი, ეს ადამიანები არ ცხოვრობენ, არ არიან ადგილობრივები და როგორც ჩანს არიან, ესე ვთქვათ, მდგმურებაც ის სახლში, მაგრამ ეს მოზარდი ხშირად რჩებოდა ბაბუასთან, იმიტომ რომ მშობლები მუშაობდნენ. ეს ზუსტად ამ პირობებში, როდესაც ბავშვი მარტო იყო ბაბუასთან, ხდებოდა ის, რაც ხდებოდა. აი ამ მიზეზით დაუჭერიათ ეს მითხრეს მარტო? რა მიზეზითო? ბავშვი რაღაცა ეთამაშებოდაო უშნოდ. აი ეს ხეს და ახლა მეტიახლა სხვა რამე, ახლა დეტალები ჩერა, მე მგონი არ არის, ახლა მე მინდოდა გაკითხვა, ახლა არ გამიგი ამ დილით მითხრეს ეს და აქ იმით რა ქვიან, როგორ გითხრათ ახლა? თქმურად არიან, ხო? თქმურად არიან ესენი. ცუდი კაცი არ ჩანდა ახლა სიმართლე გითხრათ. ეს არისო რა გაიგეთ? მესამე კლასი არის მე. ბავშვი. ხო. ის мама მე რამდენადაც ვიცი. მაგრამ ის კვიდრია, არა, ეს დეტალები ჩვენ არ ვიცი, მაგრამ ესენი აქ ცხოვრობენ დიდი ხანი, არა? საერთო სახალხო ზეიმი ათონელზე სალომე ზურაბიშვილმა 13 სექტემბერს ორბელიანების სასახლესთან შეკრება დაანონსა, სადაც პრეზიდენტი ოლიმპიელებს და პარალიმპიელებს ჯილდოებს გადასცემს. ერთად ვიზეიმოთ ჩვენი გამარჯვება. ასეთია სახელმწიფოს მეთაურის გზავნილი, რომელიც ცოტა ხნის წინ ადმინისტრაციაში გამართულ ბრიფინგზე პრეზიდენტის წარმომადგენელმა გაახმოვანა.
13 სექტემბერს საღამოს 7 საათზე საქართველოს პრეზიდენტის ინიციატივით თუნელის ქუჩის მიმდებარედ კერძოდ რეგიონის სასახლის წინ გამართება სახალხო ზეიმი, სადაც საქართველოს პრეზიდენტი გადასცემს ოლიმპიელებს და პარაოლიმპიელებს ჯილდოებს. მეტი გვაქვს მოვაბეური ხალხი, სადაც მოსულ საზოგადოებას ეთნება საშუალება, რომ მიულოცოს ოლიმპიელებს გამარჯვება, ზეიმოს მათთან ერთად, გადაიღონ ფოტოები, ნახონ მათი გმირები. ბონიზებას ეთნება მუსიკალური ნაწილიც. ახლა კი რა ვითარებაა ფრონტის ხაზზე. გასულ ღამით რუსულმა ძალებმა კიევს უპილოტო საფრენი აპარატებით შეუტიეს, თუმცა უკრაინელებმა ყველა დრონი გაანადგურეს. ინფორმაციას ამის შესახებ უკრაინული მედია ავრცელებს. საჰაერო თავდასხმის მაუწყებელი განგაში დედაქალაქში საათზე 9:00-ს გაგრძელდა. წინასწარი მონაცემებით ქალაქში ნგრევა და მსხვერპლი არ ყოფილა. რაც შეეხება ფრონტის ხაზს, ოკუპანტების სტრატეგიული დასახლება პოკროვსკის აღებას ცდილობენ, თუმცა როგორც უკრაინის შეიარაღებული ძალების მთავარსარდალი ალექსანდრე ცხადებს, რუსები ამას ვერ ახერხებენ, რადგან კურსკის ოპერაცია მათი შესაძლებლობები შეზღუდა. უპილოტო საფრენი აპარატების გამოჩენის გამო სტოკჰოლმის არლანდას აეროპორტში საჰაერო მიმოსვლა დროებით შეჩერდა. ინფორმაციას როიტერსი ავრცელებს. გარდა ამისა, შვედური გამოცემა წერს, რომ საჰაერო მოძრაობის კონტროლის კოშკიდან 4 სხვადასხვა ზომის დრონი დააფიქსირეს. პოლიციამ აეროპორტში შესაძლო დივერსიის ფაქტზე გამოძიება დაიწყო. დღესვე გავრცელდა ინფორმაცია, რომ ლატვიის ტერიტორიაზე რუსული სამხედრო დრონი ჩამოვარდა. ამის შესახებ ლატვიის პრეზიდენტმა ედგარს რინკევიჩმა სოციალურ ქსელში დაწერა. პოლონეთის უსაფრთხოების სამსახურმა რუსეთისა და ბელარუსის მიერ დაგეგმილი კიბერდივერსიული ოპერაცია ჩაშალა. ვარშავამ არაერთხელ დაადანაშაულა მოსკოვი პოლონეთის დესტაბილიზაციის მცდელობაში მეზობელი უკრაინისთვის სამხედრო დახმარების მიწოდების გამო, თუმცა ამბრალდებებს რუსეთი უარყოფს. პოლონეთის ვიცე-პრემიერმა და ციფრულ საკითხებში მინისტრმა განაცხადეს, რომ დივერსანტები, რომლებიც ბელარუსიდან რუსეთთან თანამშრომლობით მოქმედებდნენ, ინფორმაციის მოპოვებას სამთავრობო ინსტიტუტებიდან ცდილობდნენ. ჩინეთი და რუსეთი სექტემბერში იაპონიისა და ოხოცკის ზღვებში ერთობლივ სამხედრო წვრთნებს ჩაატარებენ. ჩინეთის თავდაცვის სამინისტრო ოფიციალურ განცხადებაში აღნიშნავს, რომ წვრთნების მიზანი ჩინეთისა და რუსეთის შეიარაღებულ ძალებს შორის სტრატეგიული თანამშრომლობის დონის გაღრმავება და უსაფრთხოების გამოწვევებზე ერთობლივი რეაგირების უნარის გაძლიერება. წვრთნები მიმდინარე თვეში დაიწყება. და ბოლოს დღეს მთავარი არხი იუბილარია. 5 წლის წინ 2019 წლის 9 სექტემბერს ამ გუნდმა შეუძლებელი შეძლო და 19 დღეში შექმნილი ტელევიზია ეთერში გავიდა. ამ დღიდან მოყოლებული მთავარი არხი საქართველოს მოქალაქეებისთვის ინფორმაციის საიმედო წყაროა. ჩვენმა არხმა მცირე დროში, ფაქტობრივად პირველივე თვეებში მოახერხა ტელესივრცეში მოწინავე პოზიციის დაკავება, რაც საქართველოს სატელევიზიო ისტორიაში უპრეცედენტო შემთხვევაა. ურთულესი გამოწვევების, დამფუძნებლის პოლიტიკური დევნისა და ხელისუფლების მხრიდან ზეწოლის მიუხედავად, მთავარი არხის გუნდი აგრძელებს მაყურებლისთვის მუშაობას და იბრძოლებს ბოლომდე, რომ ქვეყანამ თავის ისტორიულ მიზანს მიაღწიოს და საქართველო ევროპული ოჯახის სრულფასოვანი წევრი გახდეს. მთავარი ხართ თქვენ, ჩვენი მაყურებელი და ეს ჩვენი არხისთვის ნამდვილად შეუცვლელი დევიზია. მთავარის გუნდმა 5 წლის იუბილე სადღესასწაულო გარემოში აღნიშნა. კუბია, რომელიც ამ 5 წლის განმავლობა უნდა სცენაზე დიკოსთან და პარტასთან ერთად ისიც მოკილოცავენ და შეიძლება. არა, მისი ვაში დაგვრჩება. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. მთავარი ეთერში 9 საათზე დაბრუნდება, მე კიდემში დაბრუნდება.